13 კითხვაში ძალიან საინტერესო სტუმარი, რომლის მოწვევა დიდი ხანია მინდა და მადლობა მინდა გადაუხადო მას იმისათვის, რომ მოიცალა და მოვიდა დღეს ჩვენთან. ჩვენი სახელოვანი დიდებული მომღერალი ლიზა ბაგრატიონი არის 13 კითხვის სტუმარი. ლიზა, მოგესალმებით. ეკა სახელოვანზე რასაც გიზამ. სახელოვანი, სახელოვანი და დიდებული. და დიდებული. Ну, დიდებულ შეიძლება გვარს მივაწეროთ ასე თქვა. Да, ახალ ლიზა სახელოვანი და დიდებული. Ара, рас, ра, ра, ари ехла ეს, рас ის უნდა. ძალიან კი მსიამოვნებს და დიდი მადლობა ასეთი წარდგენისთვის. არა, რაღაცა ცოტა უხერხულად მიგრძელი დაჭარბები. როგორ ძანდები ხალხანდონებო, ვერ მოგესალმებით. როგორ ძანდები დაჭარბები, არც რაღაცნაირად ზედმეტი არ მითქვამს. მე დიდი მადლობა. ეპითეტები ესენია მხოლოდ. საინტერესო 13 კითხვა გამომივა, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მაყურებელიც ისე ამოვნებს და შეგვიძლია ნელ-ნელა დავიწყოთ. სტანდარტულად ჩემი რუბრიკის პირველი კითხვა არის დაახასიათეს საკუთარი თავი ჰეშტეგით ერთი სიტყვით და საინტერესოა, როგორ დაახასიათებს მომღერალი ლიზა ბაგრატიონი თავის თავს. ძალიან მარტივად. მომღერალი. ანუ მომღერალი ეს არ არის მხოლოდ პროფესია, ეს არ არის მხოლოდ რეგალია, ეს ძალიან შინაგანი მდგომარეობა. მღერი ბავშვობიდან, მღერი სულ, თუმცა ბავშვობაში ვერაფრი წარმოვიდგენდი, რომ სცენაზე გადავინაცვლები, თუმცა სცენაზეც ბავშვობიდან ვარ, იმიტომ რომ ვუკრავდი და ათლეტში ვსწავლობდი და ამიტომ სცენა ჩემთვის არისო უჩვეულო სივრცე, თუმცა მე ის არ მიყვარდა, ალბათ იმიტომ რომ ცუდად ვუკრავდი და დისკომფორტი მქონდა ამის გამო და როდესაც გადაწყვეტილება უნდა მიმეღო სად, როგორ გამეგრძელებინა ჩემი ცხოვრება, ამერჩია პროფესია, ვთქვი რომ მე სცენის შიში მაქვს თქო და არ მინდა კონსერვატორიაში ჩაბარება თქო და წავედი, გავხდი ინგლისური ენისა და ლიტერატურის სპეციალისტი და ჩემი პედაგოგი აწლედის, როდესაც მე უკვე აღმოვჩდი სცენაზე, მაინც მეუბნებოდა რომ აა ესე იგიო, ბახის და ბეთჰოვენის დაკვრის დროს სცენის შიში ქონდაო და ამ სისულელებს რომ ღერიო მაგ დროს არ გეშინია, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ძალიან ბევრი კლასიკოსი მუსიკოსის სცენა, ესტრადა არის, ნუ ესეთი არასერიოზული საქმიანობა და თო ანაცყენი იყო რომ ეს სცენა მაინც ავირჩიე, მაგრამ სხვაგან. ესე იგი შიში არ ყოფილა, უბრალოდ იყო არ სიყვარული. იცით რა შეასაკმე იმისათვის რომ იყო, საერთოდ მე ვთვლი რომ იმას რასაც ვაკეთებ იმასაც ცოტა დროს უთმენ და ძალიან ცუდად ვიქცევი და მეტი შრომა ჭირდება სიმღერას, მაგრამ დაკვრას კიდევ უფრო მეტი და აი რაღაც არ მყოფნი და ეს ერთ ადგილზე ყოფნის ხო ნების ყოფა და აი სრულად ჩართვა მასში, იმიტომ რომ თუ ხარ მუსიკოსი, უნდა იყოს ძალიან კარგი მუსიკოსი და იმისათვის რომ იყოს ძალიან კარგი მუსიკოსი, ძალიან ბევრი უნდა იშრომო და მოკლედ ისევ გადაძალა ჩემმა სიზარმაცემ და არ გამოვედი კარგი მუსიკოსი. ჩვენს ქვეყანაში ახლა კიდე შეიცვალა ყველაფერი, მაგრამ მე ვფიქრობ რომ პიანისტებისთვის იყო დრო, როდესაც უფრო რთული იყო განვითარება, ვიდრე თქვათ მომღერლისთვის. არ იყო ისეთი მოთხოვნადი ჩვენთან სამწუხაროდ. სხვა შორის ვერ დაგეთანხმე, იმიტომ რომ მე მთელი ჩემი ბავშვობა გავატარე საკონცერტო დარბაზებში და მე არც ერთი ცარიელი დარბაზი არ მახსოვს. პატარა დარბაზებია უფრო. პატარა დარბაზებია და ცოტა კი. კონსერვატორიის ცირე დარბაზი. მაგრამ დღეს სამაგიეროდ აქვს ყველა ჩვენს მუსიკოს იმის შესაძლებლობა, რომ იყოს საერთაშორისო აღიარებული და ყველანაირ ხო ყველანაირ დარბაზში შეუძლია რომ ანახოს თავისი ნიჭიერება. ამიტომ მაინც მთავარი პრობლემა არის ჩემი საზრით შრომის მოყვარეობა. როდესაც ჩემ ბევრ შრომობ და რა თქმა უნდა თუ არა გაქვს ღმერთით ბოძებული ნიჭი, ვერაფერს განსაკუთრებულს ვერ შექმნი, იმიტომ რომ ბევრჯერ არის დაკრული ყველაფერი ძალიან ბევრი ადამიანის მიერ და შენ უნდა იყო ინდივიდუალური, შენ უნდა იყო რაღაცა ახალის მთქმელი, მისათვის რომ იყოს საინტერესო მსოფლიო. კი ბატონო. გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე. შემდეგი კითხვა გვაქვს ასეთი, ესეც სტანდარტულად მეორე კითხვა არის სტილის სიმბოლო, ვინ ყავთ? დენიელ დე რუისია კაცი და განსაკუთრებით ფილმში ფანტომ ოფ სრედ როგორ გადაითარგმნება მის
ძაფის მოჩვენება. მოჩვენება, ხო. ხო, აი ამ ფილმში აბსოლუტურად ცუდად ხვდები ამ კაცზე და ვიზუალურად მოგწონთ თუ მთლიანად? ვიზუალურადაც, სტილითაც, მანერა, ტემბრი ხმის, ნუ არ ვიცი, ეს არის რაღაცა ჩემი კაცთა კაცი. ხო და არის ესე თავისთვის იქ შორს და მე აქედან მას ვეტროფი მოკლა. დიზაინერი როა, რო ეს სცენარი. ხო, ფილმია, კი, გახსოვს ახალგაზრდა გოგოს შეუყვარდება და როც ამლავს და წარმოუდგენელი ფილმია. ან როგორ ახსენებენ და რამ რაღაცა გეტრებს, გახსოვს ფერად გეტრებს რო იცნებს ხოლმე. აი, თუ წარმოუდგენელი კაცია და იქ ეკას საყვარელ ყოფის აუტანელ სიმსუბუქეში ჟულე ბინოშთან ერთად იქაც. დიახ, დიახ. ხო, შეიძლება ეგ ფილმი არ მაქვს ნანახი, ჩემი საყვარელი წიგნია ყოფის აუტანელი სიმსუბუქე რომელი კონდერასი და ფილმი. და ეს ფილმიც ფანტომ ოფრედიც არა. არა, ეს ნანახი მაქვს, მაგრამ ის ფილმი არ მაქვს ნანახი. ხო, აი წარმოუდგენელი კაცია, მოკლედ ძალიან მომწონს. დღევანდელი საყამოში სამბობენ ძმა იქნება. და ქალებში გავასახელებ ტინდას ვიტ. ხო, ტილდა სხვათა შორის ადამიანი, აი ქალი, რომელიც არის, ნუ ეს ერთი არის ძალიან ისეთი წარმოშობის, ეს არის შოტლანდი, დიდებულია სხვათა შორის. აი ვინ არის ახალოვანი და დიდებული და ეს იმიტომ რომ ბაგრატიონი დიდებული თავისი გვარი და არის საოცარი შინაარსისაც და ეს ყოველთვის ეტყობა ადამიანს და წარმოშობაც და აი ეს არის ქალი, რომელიც თავისი ნაკლებად მომხიბლელი რაღაც თითქოს არასტანდარტული გარეგნობა და ესეთი ნაკვთები გამოიყენა პირიქით იმისათვის რომ ყოფილიყო ერთადერთი და განუმეორებელი. იმდენად არასტანდარტული რომ ეს არის ალბათ მისი ხიბლი, მაგრამ ამას ვამბობ, ეს გამოიყენა მან იმიტომ რომ იმდენად ნიჭიერი, იმდენად სტილიზებულად, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებულია რომ სწორედ აი ეს თქვი რომ ეს გამოიყენა მან იმისათვის რომ იყოს აბსოლუტურად განსაკუთრებული. რა არის ფაქტი ლიზა ბაგრატიონის შესახებ, რომელიც ძალიან გააკვირვებს ჩვენს მაყურებელს და რაც მათ ჯერ არ იციან? ვაიმე. ვაიმე, რა ხდება? როგორ დავიბენი? აი რა არის რამ უნდა გააკვირო? სამწუხაროდ ჩვენ ისეთ ქვეყანაში ცხოვრობ, სადაც ვერაფერს ვერ მალავ და ამიტომ მე მგონი ყველამ ყველაფერი იცის ჩემს შესახებ. იყვნენ სტუმრები, ვისაც არასდროს უჭამია ვაშლი მაგალითად და ასეთი საკურველი რაღაცების გაბი. არა, მე რა იჭამას რა შეიძლება. საერთოდ პრობლემა არა მაქვს. აჰა. ეგ შეკითხობა. ძალიან კარგად გამოიყურები, მინდა აღნიშნო. მე ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ ნუ აი ჭამა მე მიშლის ცხოვრებაში ხელს, მინდა გითხრათ. აი ეს რაც არ ვიცი, ალბათ არ გააკვირვებთ შენი გარეგნობიდან გამომდინარე. მაგრამ ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა ჩემს ცხოვრებაში. ეს ვერაფრით ვერ აღმოვ. ხო და ახლა აი ამ ეტაპზე ჩემ ესეთი გამჭოლი მზერა მაქვს საკმაოდ ყველაფერს ხედავ, ძალიან კარგ ფორმაში ხო? ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ შეიძლება უკეთესად. კი, ხო? კი. შემდეგი კითხვა გვაქვს ასეთი, საუკეთესო რჩევა რომელიც მიგიღია? აინტერესო იქნებოდა ესეთი პროფესია გაქვს ესეთი? იცით რა არის, აი მეს ზანხშირად ყვები. მე ძალიან ვღელავ დღემდე გამოსვლის წინ. უფრო სწორად, უფრო რაც უფრო დრო გადის, უფრო მეტად ვღელავ. და ძალიან კარგად მახსოვს რამოდენიმე წლის წინ გასასვლელში სცენის, ასე ვთქვათ, კულის, რასაც ვეძახი, ვიდექით მე და ქალბატონი ნანი მედგა გვერდით და ძალიან ნერვიულობის მაწახზე გავხედე უცებ და ეს მეთქი როდის დამთავრდება თქო უცებ, ძალიან ნერვიულად ვკითხე მას და გამომიტრიალა და მითხრა და იმახსოვრეო, აი ეს რომ თუ დამთავრდაო და ღელვა თუ აღარ გექნებაო, აღარ გახვიდე სცენაზეო, ჩაალაგე და წადი სახლშიო. ესე იგიო, შენ საქმე სცენაზე აღარ გაქვსო და რაღაც ისე და მამახსო და მის მერე კი ვღელავ, მაგრამ ისე ვღელავ რა საქმეანად, რომ ესე იგი ესია საჭირო და დიახაც უნდა ვიღელო. ხო, იმიტომ რომ მივხვდი რომ მართლაც თუ შენთვის ეს რასაც აკეთებ სულ ერთი ხდება, მაშინ იქ ვერასდროს ვერაფერს განსაკუთრებულს ვეღარ გააკეთებ და აქედან გამომდინარე ეს ჩემი ღელვა რაღაცნაირი ისეთი მართებული და ჩვეულებრივი გახდა და ვთვლი რომ ხო ასია საჭირო, იმიტომ რომ შენ გადიხარ პუბლიკის წინ და შენ რაღაცა უნდა შეძლო ისეთი, ხო, და ეს პასუხისმგებლობა იწევს სწორედ ამ ღელვას და ეს უნებრივია და ესაც უნდა იყოს და ერთ ადგილას ტკეპნის ადამიანი. ხო, არ ვიცი, მე მაგალითად ბევრი ახალგაზრდა კოლეგა მყოლია
გვერდზე, რომელიც გაოცებული გვიყურებს ხოლმე. ნატო, მე ნუკრის აქ, ნუ ნუკრის უბრალოდ უბრაზდებით ხოლმე. ისეთი ნერველობა იცის, რომ ბოლოს უყვირით ხოლმე, რომ გაიახლა გეყოფან და აი რაღაცა ეიფორია ემართება. და არის ხალხი, რომელიც ეს ანაფეხს გადაადგავს ანეკდოტს ყვება. Магалита, ты ეძახიან უკვე რომ გადის ცედაზე და ეს ამიტომ ამწავრებს და ნუ აი ჩემთვის არის აი რაღაცა უცებ რომ მკითხო რაღაც ელემენტარული შეკითხვა იმ წელს შეიძლება ვერც გიპასუხო აი იმდენად ხო ეს არის ალბათ პასუხისგებლობა საკითხი ხო და რაც უფრო დრო გადის უფრო მეტად აუდიტორიის და საკითხის უფრო იზრდება იმის მაგივრად რომ დაიკლოს პირიქით იზრდება იმიტომ რომ ნუ ასაკი გემატება სახელი გაგვს და ეს ამ სახელს უფრო და უფრო უფრთხილდები ალბათ ამასობაში ფარული ნიჭი თუ გაქვს? მე ვარ უნიჭიერესი ადამიანი. არა, ეჭვი არ გვეპარება, მაგრამ ყველაფერი მეხერხება. დარწმუნებულები ვარ თამაში. იცით რა, თუ შეიძლება ფარული ნიჭი თქვას, წარი რომ გემრიელა თუ ამზადებ. უფ გადასარევი ნიჭია ეს. ხო, იცით რა, მივხვდი რომ მე იმდენად მიყვარს ეგ საქმე, რომ ჩემთვის ძალიან გემრიელა თუნდა ვისწავლო მომზადება და რაღაც ბები ამყავდა, რომელიც ფანტასტიკურ რაღაცებს აკეთებდა და ესეც გავიხსენე და მეც რაღაც ჩემი გემოები ჩავრდეთ მომზადებით. ხო, ძალიან საკმაოდ გვიან, მაგრამ აი თქვა წნეთში რომ ვიყავით გოგოების სტუდენტები მარტოები, უმეტესად მე ვამზადებდი ყოველთვის, მაგრამ რაღაცა კონკრეტულ რაღაცებს მარტივს და ეხლა უფრო გავართულე და ეს არის რაც ხო მე სულ მინდოდა და სულ აკეთებ ჩემთვის მთელი ცხოვრება, იმიტომ რომ მე მოგეხსენებათ სცენაზე რაც მაცვია 99% არის შეკერი. ხო, ეს ვიცი და საკუთარი დიზაინი. და ხო, აი საკუთარი დიზაინით არა, ნუ ხან ვიღაცას ჩავიხედები ხან ჟურნალში, ხან ინტერნეტში რაღაცაში და მაინც რაღაცას ვამატებ, იმიტომ რომ როგორც წესი, ნუ კიდევ და კიდევ ხარ რა დასამალია, ჩემი ზომა წონის გამო არის რაღაც კონკრეტული პრობლემები აქედან გამომდინარე, სულ და მყავს ნინო, რომელიც ამთებს ბანკეტის კაბა შემიკერა. ნინოს მისამართი ჩაგვაწერინეთ. ხო, მას მე ერთად მოვდივართ, მოკლედ და შვილიშვილების ნათლია ვარ უკვე მისი და ოჯახის, ხო, ოჯახის წევრია ჩემი. პრაქტიკულად და აი რაღაცა პანდემიის დროს მივხვდით, რომ რაღაც თუნა გავერთოთ და ნინო მითხა, რომ მოდიო რა, აი სულ ეგ, იმიტომ რომ ყველა ჩემი მეგობრის საბანკეტო კაბა, საქორწილო კაბა, ჩემი უკვე მეგობრის შვილების ბანკეტები და ყველა სულ ვეხმარებით და კაბები და აქსესუარები, კარები ხო, სულ აი მე მაგალითად სულ აი თქვენ ერთესაც გამოვიყევ ამ თუ ვინმე საქორწილო კაბა მოუნდება რომელიც უნდა რომ რაღაცა მე ჩავერიო დიდი სიამოვნებით ჩავერები მოკლედ ძალიან ვერთობი ამით ძალიან საინტერესო ფარული ნიჭი აქვს ლიზა ბაგრატიონს თუმცა კიდე ბევრი საინტერესო კითხვა გვაქვს შესაძლებლად კიდე უფრო საინტერესო პასუხები ამ ყველაფერს რეკლამის შემდეგ მოვისმენთ დაგულოდეთ რამდენიც უშდაუბრუნდება აგრძელებთ ახლა ჩვენს კითხვებს და შემდეგი გვაქვს ასეთი. საინტერესოა ამ დღევანდელ გართულებულ ყოფაში და ცხოვრებაში რომანტიკოსი ხარ თუ რეალისტი? არა, რეალისტი. აღარ გამოდის რომანტიზირება. მაგრამ მაინც მე მგონი არც არასდროს ვიყავი, თუმცა ესთეტი ვარ უფრო ვიდრე რომანტიკოსი. მიყვარს ძალიან ლამაზი გარემო, მიყვარს ლამაზი მუსიკა, მიყვარს ლამაზი ყვავილების ცქერა, მიყვარს ბუნება ცოტა ხნით, საერთოდ უფრო ქალაქის და ესეთი урბანისტული ტიპი ვარ, თუმცა იყო რაღაც ასაკი, როდესაც მოვიარე საქართველო თავის დროზე მეგობრებთან ერთად, პალატკაშიც ვიყავი და ყველაფერშიც, მაგრამ მაინც ჩამოყალიბდი ხო რეალისტად და კომფორტის მოყვარულად, თუმცა თემთვის თავარია სისუფთავე. დანარჩენი აბსოლუტურად ყველა პირობა ჩემთვის მისაღებია, მაგრამ ცხოვრებისეული გადაწყვეტილებების მხრივ ვერ დავფრინავ ცაში, უფრო მეტად მიწაზე დავდივარ. სულ ასე იყო? კი, პრინციპში კი. აი ხო, სულ ასე იყო და ახლა მე მგონი უკვე რთულია ცოტა ცაში გამოეკერო. ეცი რთულია, მაგრამ მეორეს მხრივ რთული რო ძალიან დიდი ბედნიერებაა, იმიტომ რომ ბუნება როცა გააქვს ასეთი ამ ბუნებას ვეფს ვერ უშვები და ამიტომ მაინც ხარ რაღაცნაირად ბედნიერი ხარ, რაც არ უნდა. ხო და არ არის ეგ პრინციპში ცუდი ზუსტადაც აი ასე ცხოვრებაში ჯობია რომ იყო რომანტიკოსი, იმიტომ რომ აი რაღაცა დაგიბალანსო და რაღაცას ხო და დაფრინავ და ხარ და მე ერთადერთი აი შემიძლია მუსიკა, კარგი მუსიკის დროს ფრენა და მე რომ თავდება ეს მუსიკა, შეიძლება ფრენა სწორდება. ისევ მიწაზე ბრუნდები, კი ბატონო. ამასობაში რეალისტ
მომღერალ, შინაგანი მდგომარეობით მომღერალ ლიზას მეგობრები როგორ ახასიათებენ? Რა ვიცი, დიდი კარგ შეფასებები. Თითოდ ვერ მოიწვა. ხო, ვერა, მაინდამაინც შენს ფსიქიკურ მდგომარეობაზე არ არიან მაინდამაინც ესე ჩამოყალიბებული. Არა, ნორმალურო, გიჟო, ყველა ესე უმეტესად ესე მეჭო. Და რატო? Რა ვიცი, შეხედავ არეთ ხო. ხო, რაღაცა ვითომ ვცდილობ, მაგრამ ნუ რეალურად ძალიან ემოციური და ძალიან მე ძალიან ბევრი ვარ, მოკლედ რა, აი ძალიან ბევრს ვლაპარაკობ, ძალიან ვქოთქოთებ, ყველაფერზე ნერვიულობ, ყველაფერს განვიცდი. ჰოროსკოპის რა ხარგიში ეკრანზე როგორ გამომიგონათ? ახლა ვიცი, ჰოროსკოპი ძალიან დავიცი რა, ძალიან დავაბნიე. ვიცი, ახლა გადმორჩა. ძალიან დავაბნიე თქვენი პროდიუსერი, რომ კითხა მეგობრები როგორ გაფასებენო და გიჟით ხო უთხარ. ცუდად ის ვერაფრით ვერ დავაჯერე, სამჯერ გავუმეორე და როგორ დაუმარცვლე გ ი ჟ ი. ნატაშენზეას ძალიან შეწუხდა, იმიტომ რომ რო შეხედავ ესეთი აკადემიური სიმღერების სცენაზე ყოველთვის ესე აკადემიური ჩემი რეპერტუარი ჩემს ბუნებასთან არ არის. და ეს თუ აი პირიქით, აი ესეთი ბუნება, აი ეს რომ ზიგიჟე გამია. ძალიან რამეში მიშლის ხელს მე თვითონ, იმიტომ რომ ძალიან აი ხანდახან ისე ვიღლები ხო საკუთარი თავით და აი გამდები დავდევარ და მიტირია და აი რო ფიქრობ რომ აი რაზე ვტირია ხო აი დავიღალე უბრალოდ და აი ამიტომ ხო მაგრამ ნახე ძალიან დავიღალე. მაინც უფრო რეალისტი, უფრო აკადემიური და ამასობაში ეს გიჟობა მე მგონიც კარგია. გიჟობანა კარგია, ხო არ ვიცი, არა მე ჩემი გიჟობანა. ახლა ამასთან ძალიან შვიდიც რო იყო, მე მგონი უკვე. არა ჩემი გიჟობანა მარტო მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, ხო მე ერთადერთი სულ ამას რომ ამბობ, რომ მართლა იმედი მაქვს რომ კარგი მეგობარი ვარ, ამიტომ მე ხვდები რომ ჩემი მეგობრებისთვის ეს გიჟობანა არის ნუ მოფერების ერთ-ერთი ასე ვთქვათ ფორმა, მაგრამ მართლა მე თვითონ მართლა ყველაზე მეტად მემღლის რა. აი ემოციურ ადამიანებს ზოგადად ემოციურობა და ხო ძალიან დიდი ერთი კითხვა წერანს და გისვი, ყველას ვეკითხები და არ არის 13 კითხვაში. მე ჩემი კითხვა ხომ მე 14-ე ჰოროსკოპით რა ხარ აი ეს. იცი რა, მე ვარ 21 ივლისს დაბადებული, ამიტომ ქვია ლ ვარ გასაყარზე და მაქვს კირჩხიბის თვისებებიც და ლომის თვისებებიც, ანუ მე რაღაც ინდივიდუალური. ეგო იფიქრა ტყუპები იყო. არა, იყო შანსი კი, მაგრამ მაინც უფრო ხო, რა ვიცი, აი უფრო ლომი ხო. თუმცა თქვენი კოლეგა ანრი ჯოხაძე, ესე იგი მთელი ვინ-ვინ არის პერიოდში, შედი კირშხიბის ინტუიცია მეუბნებოდა და მოკლედ ძალიან მოწონდა რომ უნდა ინტუიციებოდეს და ვიცი რაღაცა მომენტში მაინც იმედი მაქვს რომ მიშველა, აი ნახოთ აწი, მაგრამ ცოტა შორის შენ ჩემი კანდიდატი არა? ხო ვიცი რომ თქვენ მე არ მკურირებთ. თქვენ ჩემი კანდიდატია. რა შეუძლია რომ მდგომარეობიდან გამოგიყვანოს? უი მე ყველაფერი. არა ხო ისეთი გიჟი ვარ რომ ემოციურო ყველაფერზე ნერვიულობ რომ შესაბამისად უფრო სხვათა შორის მე არ კონფლიქტური. აი მიუხედავად ჩემი ემოციურობისა ძალიან არ მიყვარს კონფლიქტში შესვლა ადამიანებთან, საქმის გარჩევა ჩხუბი და ამიტომ რაღაცა ის დიდი ხანი შემიძლია რაღაცები არ შევიმჩნიო და მე სწორედ რაღაც დეტალმა გამოიწვიოს ჩემი ისეთი აფეთქება, რომ იმ წუთში ვერავინ ვერ ხვდება, რომ ეხლა რაზე გაგიჟდე, ეხლა ნორმალური თუ არა. აი ლომი მან შემოდის. ხო, აი ეს შეიძლება, რომ მოხდეს, რომ აბსოლუტურად თითქოს უმნიშვნელო რაღაც დეტალმა იმ წუთში აი ეს ყველაფერი ერთად დააგროვოს და ტყალაღაცავით გადაგიაროს, მაგრამ საერთოდ უსამართლობა შეიძლება. აი მე მაგალითად ფანჯრიდან დამინახავს ბოთლი ან ჭიქა ან ქაღალდი გადმოგდებული მანქანიდან და დამრიცხებია სად მივდივარ და გავკიდები ვარ და შეურაცხყოფა. ეს მე მგონი ხო ძალიან ნორმალური ადამიანების ისაა. სულ მეუბნებია ხოლმე რომ ერთხელ ვიღაცა ექნება გადმოგიდეს მანქანიდან და ამით დაისვენებ ხო, მაგრამ ამასობაში როგორი ბავშვი. აი ესეთი რამე შეიძლება დამემართოს რომ აი ვიღაცა და თან მათთვის ხო ეს ბუნებრივი ქმედებაა და ვერფით ვერ ხვდებია რატო ვეჭობები. და შინელება ექმედება. ხო და მოკლე აი ესეთ რამე შეუძლია. და ბავშვი როგორი იყო ლიზა ბაგრატიონი? ბავშვი იყო ძალიან ცელკი, სულ დაჟდილი, იმიტომ რომ სულ ცუდად იქცეოდა. აბა თუ იცნობთ ვინმე ჯერ ლიზას გარდა ამ ფოტოზე წამყვანებთან მაქვს კითხვა? აბა ცნობთ. რა ხდება? ფოტოებზე რა ხდება? ფოტოზე. რომელია ხო ლიზა?
კიდე თუმე ყველა ვიცანი ხა 4-ე შეხედე მარჯვნივ მარცხნივ მარცხნივ როგორ მარცხნივ მარცხნივ ის არის ლიზა ეს არის მარცხენა თუმე ყველა ვიცანი ნაჩიშოთი ქვემო ქვემო ნაჩიშოთი ხო რა მაგარი ფოტოა ჩიხტი კოპებით და ესეთი ქართული ნაციონალური ტანის ამოსი ხო და აი უმეტესად ჩემი ბავშვობა გავატარე აი მათ ფეღბურთის მეკარე ვიყავი მათი გუნდი იყო ჩემი ბავშვობა და ნილიარიან არ ველაცე. ხო, ფაქტობრივად. ოპირეოთ რომ წავიდნენ პატარა ვიყავთ პოლონეთში, ხელთათმანები ჩამომიტანეს მეკარეს. აშკარად გეკუთვნით. რო კარგად დამეჭირა ბურთი და რო მე რო ვეკითხებოდი რატომ აყენებდით მეკარებში, თქო შენ ზომით ყველაზე დიდი იყავი და როგორ გამახარ. გარტყმაო, გარტყმაო, შენზე ადვილი იყო, ანუ რო გოლი არ შესოდათ მათ კარებში და ესე ქვიშხეთში და იმაში გავატარეთ მთელი ბავშვობა. ლიზა, იმდე საუბრობ ჭამაზე და სუ აღნიშნავ, რომ აი მიყვარს უარს ვერ ვამბობ იქო ტანსაცმელი საკვები რომელსაც უარს ვერ ამბობ აი კონკრეტული საკვები თორე ნუ ეს გავიგეთ უკვე რომ ჭამაშობა ეს იგი საზოგადო შევთანხმდით რომ პრაქტიკულად ვერ ვამბობ მაგრამ ნუ აჩმა არის ასეთი ხაჭაპურის სახეობა რომელიც აი უაი ადამიანოა ესე ვეძახე აი და ფემაჩმას პირდაპირ ნაკეთე არა აჩმარი ძალიან რთული გასაკეთებელი მე რამოდენიმეჯერ მაქვს ნანახი თამუნაკე კუამყავს ერთი ბათუმელი მეგობარი ის გვიკეთებს ხოლმე ხშირად და ერთხელ რაღაცა მომი ჩემი მეგობარი თამუნა ინაღამ გადავირიე აი ეს ცო ანი გადავირიე და ფოთა შორის მომღერალი ამბიდა ხო და ეს ცომი თან ხო ნუ რაღაცა 20 ფენა თუ რაღაცა და მე ვთქვი რომ აი ყურებაც კი არ შემელია ჭამი ჩემოვიფარო თუ დაწდები რომ ვიყურებითაც სულად ხდები მეთქი და მზად რო იქნება დამიძახე რო გამოვედი. ექსტრემალური რამ ექსტრემი თუ გიყვარს? მაშინია უკვე რაღაც ასაკამდე შემეძლო, რაღაც ასაკამდე პარაშუტიც კი ვცადე. ამერიკაში იმაზეც ვარ, ნაჯდომია ესე რომ გაბავენ და ოკეანეში ესე პირქვე რო ჩადიხარ ცხვირბირი და უკან რო ამოდიხარ, აი ეს ყველაფერი მაქვს გამოცდილი. ახლა ყველაფრის მაშინია. და ბოლო კითხვა გვაქვს, ბოლო ფოტო ტელეფონში. ნახოთ აბარა. შენი თონა, ალი ბოლო ფოტო ტელეფონში. აი ნახეთ ახლა. აი მე რასაც. აი ჩემი ბიჭი. ეს არის ჩემი ბიჭი, რომელიც, ну, აი როდესაც ვარ რაღაც უხასიათოდ და ცუდად ისეთი სიყვარულით მეგებება, რომ ივრბივარ მასთან და იხუტებ და უკვე ყველაფერი კარგია. ხო, და ნუ ისე მხდება და ისე მეფერება და ნუ ისეთი დღესასწაული აქვს, რომ მე მან დამინახა, რომ აი ესე იგი ესე იციან გამოხატვა ძაღლებმა ადამიანებზე უფრო მეტად სითბოსი და სიყვარულის. ლიზა, ძალიან დიდი მადლობა. ვფიქრობ, საინტერესო და სახალისო 13 კითხვა გქონდა და ისე ამონვა ჩვენ მამაყურებელმაც.